Ai ieșit cu un nahaut, am gzas, ramhela, gzaris, dagebuli, betani, seclesidan, magla, centralul gzamde. Și cu un tanerdat gavuli, am gzas, da, da, gulit, nu, da, s-ar fi făcut pe betoni. Turistebisთვის გადავაკეთეთ ჩვენი ეკლესიები. Არა, ჩვენი ეკლესიები როგორცაც ტურისტებისთვის გადაკეთდა. Okay. Აუ, არ ვიცი რა, ძალიან მაღიზიანებს ესეთი რაღაცები. Რამდენი კილომეტრი აქედან მაღლამდე? 7-მდე მეგონა. 7 კილომეტრი. 7 კილომეტრი არის ეს გზა დაგებული რა, ესეთი გზა. Აი ნახეთ როგორი გზა არის დაგებული. Deci, are ესეთი რამ რა, რო გასაგებია ჩვენი მიწები ხო შეისყიდეს ამ ურიებმა და ებრაელებმა, ებრაელის მოდგმამ. Ეხლა ჩვენი ეკლესიები შეისყიდეს და ჩვენი ეკლესიებითაც უნდათ ივაჭრონ და შემოსავალი ქონდეთ ამ ურიების გავარდნილებმა ესენი. Ხო და ჩვენი ეკლესიაც რომ ამას ხელს უწყობს ყველაფერს და ოღონდაც თანხები შემოვიდეს და ოღონდაც ფული შემოვიდეს, რას ლაპარაკობ კაცო? გზებსაც დაგიგებენ. ყველაფერს გაგიკეთებენ. ოღონდაც შენ ფული შეიტანე ეკლესიაში, მაგრამ აი საათებს დაგიწესებენ, რომ ამა და ამ საათიდან აღარ შემოხვიდეთ რა. ტიპიკონი უნდა ჩაატაროს ეკლესიაში, თურმე მღვდლებმა, მონაზვნებმა და მსახურებმა. Ანუ ადამიანზე სტუმარ მასპინძლობაზე აღარ ფიქრობენ. ან სტუმარი რომ სტუმარს უკან გააძევებ, ეს ეტყობა ტრენდი გახდა იმაში, საპატრიარქოს წარმომადგენლობაში. Რომ სტუმარი მერე რა, ახლა მე უნდა დავიძინო, იცით? მე უნდა ჩავატარო ლოცვა. ბიჭო, სტუმრის მიღებაზე, რომელი უფრო ლოცვა, რომელი ლოცვა არის აღმატებული იმაზე მეტად, ვიდრე სტუმრის მიღება არის. არ გისწავლიათ? აჰა, აი გაკეთებულია არაჩვეულებრივად ყველაფერი. Ამ ხელა გზას გამოვდივართ, 7 კილომეტრია დაახლოებით ეს გზა. ესე დაგებული ცემენტით. ხო? ჩვენი ორი კარგად გაკეთებული. Ჩახვალ და იქ დაბლა, სუ დაბლა, აწერია რომ 6 საათამდე მუშაობს თურმე დაკეტილია მერე ეკლესია. თქვენ რას ფიქრობთ? აი თქვენი აზრი მაინტერესებს რა ძალიან. აი გააშენებენ ახლა მონასტრებს, დადებენ თაფლს, ღვინოს, სანთლებს, ხატებს, ვაჭრობის ცენტრად გადააქცევენ შვილო და ვაი ჩვენს პატრონს, ჩვენ საწყალ საქართველოს, რომ ასეთი მოვაჭრეები და მევახშეები შევიდნენ ეკლესიაში რა. საწყალი საქართველო მართლა რა. რა პატრიარქი, ის პატრონი არ გყავს ჩვენ, ბიჭო, პატრონი. აი რა ინტერესიც არის ხო, კარგად გვაჩვენეს რა. ინტერესი არის, რომ ხალხი მოიზიდონ? კი არის. ტურისტები 6 საათის მერე აქ აღარ არიან, მაგრამ ქართველს რომ მოუნდეს აქ ჩამოსვლა, ხო, ეკლესია დაკეტილი ხდება. ტურისტი მთავარი ხო ტურისტია, რომ მოიზიდონ და აი ფულები კარგად დაატოვებინონ. ახლა ესე გრძელდება 7 კილომეტრი ზევით და სულ ზევით მაღლა და მაღლა, მეგობრებო. Müsst du alles aufräumen?
მაგრამ კიდე მივიდა იქ ხალხი ერთი მაინტერესებს იმათაც თუ გამოყრიან რა მომლოცველები კიდე მივიდნენ ჩვენს მერე აი ახლა რომ წამოვედით ვიღაცა ჩამოვიდა მანქანით 6 კაცი იყო თუ 5 ხო და მაინტერესებს იმათაც თუ გამოყრიან თან ჩქარაო ეზოდანაც ჩქარა გადითო რომ აქ იწყებაო ტიპიკონიო რა ეზოს დავათვალიერებთ მეთქი. Არა, არა, ჩქარა წადითო. გეგონება ეზოდან მოვიპარავდით რაღაცას. დედა ატირებული ეს რა. მართლა დედა ატირებულ ქვეყანაში ცხოვრობთ. თქვენ რომელი ყოფილხართ ბეთანიის ეკლესიაში მაინტერესებს თქვენგან რომელი ყოფილხართ და როდის, ანუ რამდენი ხნის წინ ერთი ეგ დამი კომენტარეთ მეგობრებო რა. ორი წლის წინ ვიყავი აქ გზა საერთოდ არ იყო. საშინელი გზა იყო და აი ახლა უკვე დაუგიათ ამ ორ წელში ეს გზა. აქ ჩვენ შეგხვდება იქ სპეციალური დანადგარები დაუდგიათ. რომ გზა კიდევ უფრო მაღლა უნდა გაიყვანონ. Ხედავთ ხო როგორი გზა არის დაგებული? ცემენტია მთლიანად. და მერე იტყვის ეკლესია ჩვენი საქმე არ არისო იმ ბავშვების დახმარება შიმშილით რო კვდებიანო რა. არ არისო ეკლესია იტყვის და მაგრამ ამ გზების დაგება ყოფილა თურმე ეკლესიის საქმე. Da, ქართველი ბავშვები რომ გვიკვდებიან შიმშილით, ეგ არ ყოფილა თურმე ეკლესიის საქმე, მაგრამ ესეთი რაღაცები კი პრარაბობა, აღმაშენებლობა, ტურისტების მოზიდვა, გზების დაგება, მონასტრების აღშენებლობა და ესეთი რაღაცები თუ უფრო მნიშვნელოვანია ბოლო ჟამისთვის ვიდრე ადამიანების გადარჩენა მეგობრებო რა ესეთი მესიჯი მივიღეთ ჩვენ საქართველოს საპატრიარქოდან იცი რა თუ ეს სახელმწიფომ გააკეთა ხო სახელმწიფომ ურჩევნია მიხედოს იმ გაჭირებულ ოჯახებს რომლებიც აქედან საქართველოდან წასული არიან გადა 900 იქით არიან გადაშენებული და საქართველოს ხალხი რომ გადაშენების პირას არის ანუ ეგ მნიშვნელოვანი არ არის ხალხო თურმე რა აი გზების დაგება უფრო მნიშვნელოვანია ტურისტებისთვის კომფორტის მოწყობა უფრო მნიშვნელოვანია. ესე იგი, ყველაფერი იმაზე მეტად მნიშვნელოვანია, ვიდრე ქართული სისხლის გადარჩენა. და აი, ნუ აგერ ფიცი წამს, ბოლო მაკურებსო. კი, გვეუბნება ერთი მხრივ ეკლესია, რომ ბევრს ზრუნავთ თქვენზე, მაგრამ მეორე მხრივ გვაჩვენებს ვიზე ზრუნავს. აგერ ხედავთ ვიზე ზრუნავს. Na gut, die Touristen, die kommen, die lassen ja auch Geld da für das ganze Land, ja. Und das ganze Land profitiert davon. Nino Beramidze, Nino Baramidze, es unda damematos. Ager კი ბატონო. ვისაც დამატება უნდა დაგპატიჟეთ. რომელი ხართ? მომწერეთ მოწვევა, რომელს გინდათ დამატება. ბარამიძე იცო. გელა თავაძეს უნდა და რომ დამატებოდა? აჰა,
აი ეს დანადგარები, რითაც გზას აკეთებენ, აი უკვე გასაგებია. ეს არის ძალიანაც გზა გაყავთ ბეთანიაში. Aha. Okay, აქ ჯერ დარჩა გასაკეთებელი და უნდა გააკეთო კიდე. ხო. დაგენახეთ ახლა მე, მეგობრებო. აქ უკვე მთავრდება გზა. Მაღლა კიდე არის რაღაცა პატარა გაკეთებული, მაგრამ ეს არაფერი ამ გზასთან შედარებით. Და ჩვენ დავინახეთ და ვხედავთ, რაზეც არის მთავარი კონცენტრაცია მიქცეული, ანუ გაკეთებული იმაზე, რომ ჩვენ ეკლესიამდე მისასვლელი გზა გაკეთებული ქონდეს, მაგრამ ეკლესია დაკეტილი იყოს. Okay. გასაგებია. სანამდეც მიდის და საით მიდის ეს მოდერნიზაცია. Აი, აი. რა ასფიქრებთ? მოგწონდეს მოდერნიზაცია? მალე იცი რას გააკეთებენ, მეგობრებო? ეკლესიაში შესასვლელ თანხას დააწესებენ. იტალიაში როგორც არის? იტალიაში როგორც არის, ეკლესიაში რო შედიხართ, თანხა დაწესებული. მალე მათქვიათ ჩვენ. Ну, გვეთყვიან, რომ ის არა, მოიცი ერთი წუთი, იცი რას გვეთყვიან, ახლა ტიპიკონი იწება, ჩვენ დაქირავება გვიწევს სპეციალურად ადამიანისთვის, რომ აქ ხალხს ხურადღება მიაქციოს და ამიტომ დააწესებენ თანხებს. აი, ნახავთ თუ ეგრე არ მოხდება. Da, vai mere mas, vinc am eset eclesia și șeva. Vinc plus gada ihtis eclesia și șeva sasulat. Vida pe mamonas sahuri hteba i sonetra. Da, robot se hlahteba i se aris. Nu m-au alit, mere, gatuali ține pe pino. Cerho, santlebi scridua aris se hla, santlebi scridia. ხატებს ყიდიან, თაფს ყიდიან, გვინოს ყიდიან, რა ვიცი, ყველაფერს ყიდიან. და მერე უკვე დროსაც გაყიდიან, რომ იქ შესასვლელი თანხაც იქნება დაწესებული. რატო? იმიტომ რომ გეტყვენ, აგერ გზა გაგიკეთე, აგერ მაყარაული დავაყენე, აგერ გემსახურებით და ოკეიაო, იტყვის მერე ისა. ილი კოშკა. Კარგიაო, იტყვის, მოხარული ვარო. ღმერთმა დაგლოცოთო და ხალხიც მერე, აი, ილიამ ესეთი რაღაც დაგლოცა ჩვენ. ფული უნდა გადავიხადოთ. ვაი, ვაი, ვაი. სამსამთავრია დღეს, მეგობრებო, აი, ნახოთ, სამსამთავროა ყოფილა დღეს. Მაგრამ რაც თქვა ჩვენმა მაცხოვარმა, რომ ეს ქვეყანა, სამყარო, ეს დედამიწა განწირვისთვის არის, ეს კაცობრიობა განწირვისთვის არის. როგორ თქვა, შემახსენეთ? დაღუპვისთვის არის განწირულიო. ეს კაცობრიობა დაღუპვისთვის არის განწირულიო. როგორც თქვა, მისი დღეს ხო წყალი არ გაუა, მეგობრებო, და ვიღუპებით, აბა, სხვანაირად როგორ გამოვა. მამა გაბრიელის არ იყოს, ბერი გაბრიელის. მე თუ არ წავედიო, ანტიქრისტე სვაფერხებო, ვერ მოვაო და მე უნდა წავიდეო აქეთან. ხო და აქ, ხო, აქ ხშირად იყო სხვათა შორის ბერი გაბრიელი. ნიჭა თუ კანია.
24. Kann ich jetzt Auto spielen? Du hast doch schon genug gespielt jetzt. Nein! Ja, ich schau es dir da mal. Opa, mal immer spielen. 16 plus 16. Das ist Auto spielen. Daddy, go check it, let's go. Wie viel ist 16 plus 16? Was? 32. Aber wie viel ist 16 plus 16? Hab ich doch gesagt. Oh, jetzt mach ich spielen. Wo wird jetzt Sven Hildes dann? Ich will schon spielen. Nice. Schön, ich mache keine Ahnung. Aber ich muss jetzt zu dir. Wer da ist, diese Kleine? Chicago hat aus der Amerika. Schämen wir das da. Ich denke, ich gehe. Ich gehe. Au, nachher dran, lass mal sie mit Tore. Kasagebat visaubre, mengoni megobrebo. Ekhlam, ai esets mindis, moite daudzakhot utkhrat ro ar arian is 6 saatane. Ekha chava es mankana. Kho, chava es mankana da am ushoben mere is. Ha, ai kartvels ekha gonia kartvels ro ყველა დროს შეიძლება მივიდეს ეკლესიაში როგორც წესი და რიგი უნდა იყოს წესით, მაგრამ როგორც ჩანს არა და არა. ნახეთ რა ლამაზი მთვარეა, მეგობრებო. სავსე მთვარეობა ყოფილა. Mă sastor și, ho? Sau să-mi toare oba sastor și. Aba astrologe birom la bihart. Cam și e maxim. Mă mgoni sastor și e tu ar ți debi. Sau să-mi toare oba. Ui, duc la ene tohtă. Ძალიან გამიტყდა, მაგრამ რას ვიზაო, ამ ქვეყანაში ყველაფერი თანდათან მიტყდება გახარების მაგივრად. მაგიერ. წავედით მეგობრებო სახლში ახლა. ჩვენ ლამაზიცაა, ნახეთ როგორ ლამაზიცაა. ეს ჩვენი მანქანა არის, ამ მანქანით დავდივართ ხოლმე გერმანიაში. ამით არა მარტო გერმანიაში დავდივართ, ეს ბეთანიისკენ მიდის ეს გზა. და ასე შემდეგ მეგობრებო. აბა გემშვიდობებით ახლა გისურვებთ საუკეთესო მომავალს. ყველაფერი მალე შეიცვლება, ეს არ დარჩება. საქართველოში ესეთი რაღაცა მალე დასრულდება. ესე არ დარჩება არის არასწორი გამოთქვა, უფრო სწორედ კარგი იქნება, როცა ვამბობთ მალე შეიცვლება ყველაფერი სასიკეთოთ. იმიტომ რომ ღმერთი უკვე გვიყურებს, ღმერთი უკვე გზაშია და ჩვენ თუ მომზადებული არ დავხდით საქართველოში მას, ხო? ამშენ ეკლესიებსაც და ამშენ დაკეტილ ამას გაკეთებულ ტრასებსაც დაგინგრევს, იმიტომ რომ თქვა ქრისტემ, აქ რასაც უყურებო, ხო? ქვა ქვაზე არ დარჩებაო. არც ერთი ქვა ქვაზე არ დარჩება. როდესაც ადამიანი ურწმუნოდ აშენებს რაღაცა ეკლესიებს. აი ხლა ეს გზას ურწმუნოების მიმანიშნებელია, იმიტომ რომ აქ რო ანთებული სანთლები იყვნენ კაცები და ქალები. ანუ ანთებული სანთლები იმას ნიშნავს, რომ ქრისტეს ანთებული მსახურნი იყვნენ, ეკლესია არ დაგხვდებოდა
ეკლესია ღია დაგხვდებოდა, ეს სწორად შევასწოროთ, გავმართოთ საუბარი, მეგობრებო. ეკლესია არ დაგხვდებოდა, დაკეტილი არის ნეგატიურ ჭრილში. ეხლა პოზიტიურ ჭრილში გამოვიტანოთ. ეკლესია ღია დაგხვდებოდა, ეს არის პოზიტიური ჭრილი. აი ეს ჩვენ გასამართი გვაქვს საუბარის. საუბრის მანერა გვაქვს გასამართი, სიტყვები გვაქვს გასამართი. Da, tu ki ჩვენ გავმართავთ სიტყვებს, საუბრის მანერას და აი გვეცოდინება კოდები, თუ რა არ უნდა ვთქვათ და რა უნდა ვთქვათ, მაშინ გაიმართება სამყაროს სიხშირეც. გეშიდობები. აბა დროებით.